Cine s-a arceul odamom, ce ulis gulis moge bi smt steloba, si apasepsi opozicijam, taurobis gadat, cotilebas, asormus dati, atasi pensioneri, stui sa pensio sa schabis procenti șansi, rebișe sahep. Amaze parlament, ce ahla politic urgan schadebe bicet teba, sa canum de blo organoși, aeronul bankis, prezidentis, muvale obișem srulebeli, romelit sa pensio sa schabzek, it hobze sa pasuho daibares. Inițiatori politic urgi gupi mokala kebi, orom li shekit hobze, natia turnava, mukwe upasuha. Ahla schtomata darbași politic urgan schadebe bicet teba, sa schabis procenti șansi, rebișe sahep. Taurobam განაცხადა ერთი დღით ადრე, ვიდრე ნათია თურნავა პარლამენტში მივიდოდა. Თუმცა ოპოზიციისთვის მაინც ბევრი კითხვა რჩება. Მიაჩნიათ, რომ 150.000 პენსიონერისთვის პროცენტის შემცირება საკმარისი არ არის და არც ის არის საკმარისი, რომ პროცენტები შემცირდა და საერთოდ არ ჩამოიჭრა. Სალომე ლაბაძე ადევნებს თვალს განხილვას პარლამენტში. De cartoria ცნება პენსიონერების ძარცვას აგრძელებს გუშინდელი გადაწყვეტილების შემდეგ შეიძლება მხოლოდ ის რომ ძარცვა ახლა შედარებით მცირე პროცენტით გაგრძელდება. Ამბობენ ამას ოპოზიციაში და სწორედ ასე აფასებენ ირაკლი ყობახიძის მიერ გუშინ გამოცხადებულ გადაწყვეტილებას, რომლის შესაბამისადაც პენსიონერების ნაწილს პროცენტი უმცირდება და 2023 წლამდე გაცემული სესხებისთვისაც დგინდება ზუსტად ისეთივე საპროცენტო განაკვეთი, როგორიც არის განსაზღვრული უკვე 2023 წლიდან. ოპოზიციაში ამბობენ რომ ეს საკმარისი არის, რომ ხელისუფლებას აქვს გაცილებით მეტის და როგორც ზოგიერთ პარტიაში აცხადებენ, მათ შორის ამ სესხების სრულად გაუქმების რესურსიც კი. თუმცა, რატომ გადაწყვიტა ოცნების მთავრობამ, თუდაც ამ მცირე ძალისხმევის გაღება პენსიონერების ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის სწორედ ახლა. ოპოზიციაში განმარტავენ, რომ მიზანი არის არჩევნებში წარმატების მიღწევა და ამ მომრჩევლის გულის მოგება და ამასთან ამ გადაწყვეტილების გუშინ გამოცხადებით ქართულმა ოცნებამ სადა უფრო კომფორტული პირობები შექმნა ნათია თურნავასთვის, რომელსაც სწორედ ახლა სხდომათა დარბაზში დეპუტატები შეკითხვებს პენსიებთან დაკავშირებით უსვამენ. თავად ეროვნული ბანკის მოვალეობის შემსრულებელმა გუშინ გამოცხადებულ ამ გადაწყვეტილებას, რომელიც მიღებულია მათ შორის ეროვნულ ბანკთან შეთანხმებითაც, დიდი სიკეთე უწოდა. Interpelacijis cina dres sheikriba premier-ministri am kveqnis tven khalbaton natia generaluri direktori Liberty Bankis da sastrapot sakheldakhelod moifikret ro 150000 pensioners sesghze protsenti unda daetsios magram es arari sakmarisi adgan mat uke 5 jer da 10 jer meti tan khavt gadaxtili vidre mati sesghi iqo da shesabamisat ekha tkveni es gadaqvetileba ro mati სესხები რაღაც პროცენტით შემცირდა და ზოგ მათგან შეიძლება 20 ლარი და ზოგ მათგანს 10 ლარი შეუმცირდა ყოველთვიური გადასახადი. ეს არაფერი არ არის, იმიტომ რომ ფაქტიურად თქვენ ეუბნებით პენსიონერებს, რომ იცი რა, მე კი გძარცვავდი ძალიან და მოდი მე გავაგრძელებ შენს გაძარცვას, მაგრამ უფრო ნაკლები თანხით. იქნა მიღებული გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრთან ირაკლი ყობახიძესთან კონსულტაციის შედეგად, ჩვენი ჩართულობით, რასაკვირველია, და ბანკმა გამოხატა მზადყოფნა, რომ 151000 მეტ სესხზე მქონე პენსიონერს შეუმცირდეს საპროცენტო განაკვეთი. ეს არის რეალურად მნიშვნელოვანი გზა, რომელიც ერთის მხრივ სოციალურ ყოფას გაუმჯობესებს საკმაოდ დიდი რაოდენობა პენსიონერების, მეორეს მხრივ ეს მათ ფინანსურ მდგრადობას, მათ ხელთ არსებულ განკარგვად შემოსავლებს გაზრდის. ეს ხო რა თქმა უნდა ინტერპელაციაზე რომ მიყავით დაბარებული მაგის გამო მოხდა. Upro adresul შეგეძლოთ ეს გაკეთებინათ. 99% ხელგაწვილები არიან პენსიონერები. Am პენსიონერებს უღმერთო დატყუებს მთელი ამ ხნის განმავლობაში Liberty Bank. Ai პირდაპირ ძარცვავს. Თქვენ სხვა აღიარებთ, რომ ატყუებდნენ ამ ადამიანებს. შესაბამისად, მოდი ახლა იმაზეც გითხარით, რომ უკვე მოტყუებულ პენსიონერებს რას ეტყვის ეროვნული ბანკი. სესხის მაგივრად რო ვერ დახტრი შეაჩეჩეს ხელში. ის ადამიანები ხო დაზარალებულები არიან. Და ეს ხო შეგიძლიათ სისტემურად მოაგოროთ. Overdraft-ი არის სესხის ერთ-ერთი ნაირსახეობა. Და ჩვენი კანონმდებლობით ადამიანს მიუხედავად მისი ასაკისა აქვს უფლება რომ თვითონ აირჩიოს რომელი საბანკო პროდუქტით ისარგებლებს. Იქნება ეს overdraft-ი, ჩვეულებრივი სესხი, რა ტიპის სესხი იქნება, იპოთეკა, სამახარებო სესხი თუ სხვა თუ სხვა. Ამ უფლების შეზღუდვა ალბათ არ იქნება სწორი, იმიტომ რომ ეს ფინანსებზე წვდომის შეზღუდვასთან არის კავშირში. არ მგონია რომ ამ კუთხით რაღაცა ესეთი დრაკონული ამგზალავი ზომები უნდა მივიღოთ.
Scudam ahop, politicuri ganshade pe bitcrizel debat, tribunal cu erhamdenime, opozicioner, ma lider, ma daic, ahop, matgani sau propsim, mișe sa hebrom, orite s-o zda samit lidan, ganshas rulia, ahali sa procedo, ganakotit, main smet, ismet, admahalia, miuhada vadimisaromis, șem sirda, tușeva, dar ef maciunebels, cinat sleps, da, es avlen simastrom, cartul iotsnebis, mizani, aris, sabotari business partner, bis, da, se tața hal de bam, șem tovași, Liberty Banki, cam didreba, da, are muhala kebis, etil drobaze, zrunva am sa kmeșiki, otsnebis, cuerti, trebuie să amas opoziția și ambuben. Eronul Banitkas. Tu acum de ce îți lebuda amisca că te va acum de rătu arga că îți dai mitorom talian de dihania e saris problema problema romelit xavela sa tu xep cu anki ambal tro es argia argia ki n-am duat pagram cine sa arce n-a trudut sa tket te va este tira gat raga te biamas cuia sa ta este tip cu at scoase paseba ce îți leba miete. Sa sa tu întauroba a câte pse araris pensionare bisus dachmareba. Es aris sacar, es aris Liberty Bank isatis as 5 milioane laris chukeba. 26% gazulamde igersesks. Mere iseti ragatsebi emateba sakomisiebi da uambravi ragatsa rom 26-is nasta davida 29-amde. Pensionerebze zrunvistvis miangi sremlebi gadmoqvaret. Romara interpelatsia, romara aleko, romara sqebi vins daibara dges eronli bankis prezidenti. Es gada uchqeteli ikneboda esakitqi kidi 10 tselitsadi. Tsokhelo moaqvet saidumlo seroba. Zalian sasatsilo iqo. Ai ragas tetri zabit ro kerab, chota shavi man cheuriet, gatso. Liberty Banki es aris zartsvis mekanizmi pensionrebis. 2-3% chemtsireba ki ara. Liberty Bankva gane rame moiko khalkhno. Pemida sazogadobas utkhra. Liberty Bankva daimat. Tuiton ganatskhades, deso 7 milioni damijdebao, kholot da kholot sesxi 3%-is daklebao, magram ramdes ukhtis byudzheti kholotsliurat 15 milions orjer mets. Anu Liberty Bankma moigo pensionerma tsaago ise. Rato khelkhno me gekitkhebit ra. Ეხა აქ რო ხმედობდა და მე გავიდა ეს ხაბე შემცვლელი ეს ჭიჭე მე აქ დაიწყო ესა რა ქვია რატო არ მისმენენო იმას მიმართ ოპოზიცია რომ აგოცირიძეს და ლევან ბეჟაშოს არ მოგისმენ ეს სისულელი ხვები შენი კოლეგებიც არ გისმენენ და შემდეგ რატო იცინითო შენ დაგცინით იმიტომ რომ ყველაფერში ამაზრზენი ხარ ყველაფერ განცხადებაში რომელიც არის პირდაპირ წერია რას რის გამო აკეთებ ამას რატო მაკეთებ რომ აქ დაფიქსირდე პოპულიზმი 2011 წლამდე სანამ ჩვენ არ მოვედით ხელისუფლებაში ხო იყო 180%-იანი ცეცხლები Rato ar da interes de ertit. Rato marșe umțira pensionare bis națil sa procent ogana cu eti se schebze cartul mauțnebam gațile bit adre, da ahla rato marak eteb zimaze met suidreu gag eta mimis gatualiz nebitrom amis resursi oțnebis mtavrobas aks. Am șek eto ebze pasuxs cartul savaravdo ce movismet natia turnavaskan romasa cekneba șe sa zreboba rom opozicii șek eto ebze matșenișnubsa braldebebs gidevertxel upasuxos is tribunas ce majameberi situs bisodahan ștai gavebzi.